Plăki, ჩვენ უკვე შეგვიძლია გავესაუბროთ ქართული ოცნების ერთ-ერთ ლიდერს, ბატონ გიორგი ვოლსკი, საღამოფშტობის აბატონ გიორგი. Მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში და თქვენთან საუბარს ვსაუბრობდით საგამოძიებო კომისიაზე, თუმცა დავიწყე BBC-ის გამოძიებით ჯერ, იმიტომ რომ ძალიან ხმაურიანი გამოძიება ვიხილეთ, სხვადასხვა ტიპის შეფასებები, ისიც რომ მაგალითად ხელისუფლებამ ცადა გადაეფარა სხვადასხვა თემები ამაზე საუბრი და ასე შემდეგ, მაგრამ თქვენი პირადი მოსაზრება არ მომისმენია. Ai hot cuentuis dres es gamodzieba. Să scăiți bunebrivi albat. Moge salmit, cere să te un agenist nostru, în cada parvis tema, zalia la rat susuri, da, se te ico, sa sa silot, ico, rat pauba bis temis, tu, cu ebis ciamuțuelis temis, cada paru a undat, BBC-s informații. Საერთოდ ეს call center-ების თემა ახალი არ არის, რასაკვირველია. დიდი ხანი ამაზე საუბარია, იყო საკმაოდ სერიოზული მასალა ამასთან დაკავშირებით გამოქვეყნებული და არ იყო ეს ქართული ოცნების მასალა, ჯერაც ერთი. ეგ უნდა აღინიშნოს, და გერმანიის მხრიდან მოდიოდა. Ეს და გეზერაშვილის გვარი იქაც ფიგურირებდა. ხა წინასწარ იმის თქმა, რომ იგი ნამდვილად დამნაშავეა, აი ესეთი ძალიან აშკარა მაგალითებიც რომ დაიდოს, არასწორია ამის საუბარი, რასაკვირველია, მაგრამ ფაქტია რომ და თქვა თავად, რომ არანაირი კავშირი არ აქვს და ის აპირებს, რომ სამართლებრივად იდაოს. ხო, რასაკვირველია, სხვა ვერაფერს ვერ ეტყოდა ამ შემთხვევაში, მაგრამ ფაქტია, რომ ადამიანი არის ერთ-ერთი უმდიდრესი კაცი მსოფლიოს დონეზე, რა გითხრათ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ფაქტია. Და აქ არ არის მარტო ლაპარაკი იმაზე, რაც BBC-მ გამოაქვეყნა. საუბარია უკვე დამტკიცებულ ფაქტზე იმასთან დაკავშირებით, რაც ეხება ქართული ჯარის გაძარცვის თემას. 5 მილიონზეა ჯერჯერობით ლაპარაკი. Თუმცა ამ მხრივ მიმდინარეობს კიდევ პროცესი და აი იგივე ამ ნაწილში შესაძლოა საქართველოში ვთქვათ ეს ამ საერთაშორისო გამოძიების ფარგლებში არსებული ვთქვათ ფაქტებით მოხდეს რაღაც ამ საქმით დაინტერესებაც, ანუ ახალი სამართლებრივი საქმე შესაძლოა გაჩნდეს BBC-ის გამოძიების შემდეგ საქართველოში, არ გულისხმობ ვთქვათ თავად საქართველოში ასეთი call center-ების თემასთან დაკავშირებით, რომელიც პირდაპირ დაკავშირებულია გეზერაშვილთან, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა, თორე გვახსოვს ჩვენ ნოემბერში იგივე სპეცოპერაცია, რომელიც მოხსენიებულია ამ BBC სტატიაშიც. საგამოძიებო სტრუქტურის ნაცვლად ვერ ვილაპარაკებ. შესაძლებელია, რასაკვირველია, ფაქტები არსებობს და ამ ფაქტები არსებობს აი ესეთი მასალის, საკმაოდ დამაჯერებელი მასალის გავრცელების. ასე რომ მე არ ამგონია, რომ საგამოძიებო სტრუქტურის ჩანაცვლება შეიძლება ეს იყო, ესეთი პოლიტიკოსი გამოდიოდა და იტყოდა, რომ ეს დამნაშავეა, უნდა დაიჭერონ და დაიჭერდნენ. და გეზერაშვილიც მონაწილეობდა ამაში, მერაბიშვილიც მონაწილეობდა და სისტემა იყო ზოგადად. წინა ხელისუფლების ლიდერებს. აქედან გამომდინარე, ხო არ იქნება სწორი, რომ დავადოთ სანქცია, რომ ეს call center-ები ხო ნამდვილად დამნაშავეა. ხო, ნამდვილად დამნაშავეა და ასე შემდეგ. მაგრამ ფაქტი საკმაოდ მძიმეა. გამოქვეყნების ფაქტია მძიმე, რაც BBC-სგან მოვისმინე და საკმაოდ დამაჯერებელი. ბატონგია, პირველად გაჟღერდა დღეს, ვთქვათ, კეზერაშვილი როგორც შესაძლო დამნაშავე, ვგულისხმობ, აი ეს ევროპულ მედიაში ესეთი საქმე და მანამდე მის გვარს ხშირად კითხულობდით რეზოლუციებში და მე დღეს მოვისმინე მართველი პარტიის შეფასებები, რომ აი სწორედ ამიტომ არ ენდობა ხოლმე ხშირად და არ იღებს სერიოზულად, შეიძლება ეს ტერმინი ვიხმარო, აი მსგავს ჩანაწერებს რეზოლუციაში, როდესაც ვთქვათ, თავდაცვის ყოფილი მინისტრი მოხსენებულია როგორც მედია მფლობელი და პოლიტიკურ დევნაზეა მისზე საუბარი. შესაძლოა აი ასეთი ფაქტები, არ ვიცი, BBC-ს გამოძიება დამატებით არგუმენტად გამოიყენოს ქართულმა ოცნებამ, როდესაც ევროპელ კოლეგებს ესაუბრებით და მუდმივად გაქვს პრეტენზიები მათი მისამართით. ხო, მუდმივად ვერ ვთქვი, მაგრამ გულისხმობ ამ რეზოლუციების ნაწილში, რა თქმა უნდა. ამ რეზოლუციების ნაწილში რასაკვირველია, ხშირად საუბარი კეზერაშვილზე, რასაც ნუ არ იღებს ქართული ოცნება. ხო, იცით რა შეიძლება საქმე, ერთხელ ვთქვი და მერე
dau pictirea, unde am etcua tuara, e situa, cam o vite negeti, se paseba. E sari uti pari rezoluția, utcui, mintoro, tot media managerii, kezera șulița, armut genelia, revolt, ce n-am taudas mis, scoerpli. Am realobași, romel și trebuie să-mi copăbit, isev gau ime ore, profesor, uti pare rezoluția, ce reserti, tawad, kezera șul maga, ketela, tu i tagi aleba, roegi aramarto media manageria, da, amara gheps finanțul resursit, am congretul medias, aramed politicuri manageri țari. Da, realurat, arabi su coeciu, are pare baro, e tema, să-ți scuia, nu era bișulis gamocena, spareze, era să-ți scuia, habeșulis, catastrofa mareoba, e scuia pe care mi-sguartanare, dacă și revolia. Se rog, media s-a smartaus, politicul structură s-a smartaus, da, garcoul, strategiul, mi-martul lebasăț, anuitare, da, este mi-martul lebasăț, mult sahipatua, ce nu e cu ea, nu e satus, e mi-tor, țalis hmeva. Imi s-a tus rog, destabilizația mohte, s-a cartuelul și de aerio, situația, da. Deci, cum e cartuelul, cum am zis, un can și s-a zis, ok, zera și el, idike, s-a gândit. Mi-ar fi că. Deci, destabilizația se dă la. Asta e rolul ieri, deci, sunt concretul politicul Rijgupi, romel, stau paravat, dacă au și revule, a kezera și el, tanda, e politicul Rijgupi, hiat la paragon, s-a zis, destabilizația, matimizani, da, are arcevnebi, sunt arcevnebi, sunt arcevnebi, ce s-a făcut canon, dacă au și rebitat, s-au resit cu un nait cu asho, eseti revoluțiuri, gadați cu etileba, electronul, arceunebi, chatareba, proporțiuri, chatareba, cesi, chatareba, arceunebi. Iar tidi, hinis, mod, ho, nai, cu ce nisa, e tași, rezo, partnere, bis, politic, ho, rezo, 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 Ai amas helscrau, dar și aici, pragați, bogonili, ragați, rusuli, temebit, manipulireba asta, amis șemdec, hteba, cola peris, ragați, hteba, tundați molotovis, cocktailis, gamogeneba, dar im adamiane bis armocena, politicul aspareze, romelta, helze, jersis, hliar, șemșrala, ugațrau, tasati, gamotmisatus, oredați, adasturebs. Himas rom, că zera și ure, diga, s-a misucat. Argit, pat nu ghia, race, heba, am cu listul tavari tema i glasebe, musam ar trebui să da sancțiile, bis tema, și ar trebui să bis hridan, ce un vusmendit opoziția, să-i cu instinct, dar mat cu esrom, tu ametric și kigmaven rom, saga modzebo, comisie, s-a pitri, da, pe nos, hdomaze. Ratom arucers cartulio, să mă țin ar de ghirat, o saga modzebo, comisie, stuki, ai rabit, eu hat nu am desvechi, trebuie, dar mă interesează, dar risga modzebo, kigmaven, da, sau bariar, rom, sistema și tuki ar să vă obsaseti corupțiului, anra, gavsi, Saki trebi, mohtes mati gamovlena, te mogat gajan sa reba sa samartlo sistema. Ar geram, opozitis guzfelo bi smartul guzfelo, kad an mași ratomeci ne arde gebit. Es hot kveni mizani cu dai, osum uproga un jobeste sa samartlo sistema. Da, martla da munki de bendi mi ukar zobeli gahtes. Sakme ima și arom, ak araris, konkretul politicul jukupis da intereseba, kartuli ocnebistro, aravitar shemtkhovashi, rogor gekadrebat, ra komisiis shekna, rasaciroa komisia da ragatsa advokatebat da udget konkretul pironebebs. Ak sva tema da upro globaluria da upro seriozul sakitxs guliskhons. Magaliti minda moqeqvano itsit. Sazogadoe Bis din manațiul maharicis, isrom, magalitat, ca interese bule, ori indenat, randenat, sacartolul polonitis, megoprobic, copii, stanat, auzi domare, orta, mete informația mac, da, upro, tot partot, upro, partot informația mac, am asta, da, ca și repet. Polonec, orieta, odzda irticeli dan, tu arstebi, octombrie dan, sasamartlo reformis, ugulel opis, recomandacije bis ugulel opis gamo, congratuli, samsahurdan, mohsnili, mosamartle bis gamo, halihele suple baromovi, da, cina hele suple bis tato, bule, mosamartle biganta, visupla, samsahurdan, da, eurokomisija, samastan, da, ca și rebit, mothovnak, romaga,
ჩაღად გინოს ეს ადამიანები სამუშაოზე და გარდა ამისა გარკვეული რეფორმები ჩაატაროს, რომელიც რეკომენდირებულია პოლონეთისთვის, მიუხედავად იმისა, რომ იგი არის ნატოს წევრი, იგი არის ევროკავშირის წევრი, 1 მილიონი ევრო დაუწესეს ჯარიმა, სანქცია ყოველთვიურად. Ჩვენთან ახლოს საუბარი თავიდან, როდესაც თქვენი ხელისუფლება მოვიდა ხელისუფლებაში, ასე ვთქვათ, ქართული ცნება, რომ პოლიტიკურად არ მოხდეს, პოლიტიკურად მოტივირებულად მოსამართლების გაშვება. მოთხოვნა მაშინ მიიღო ასეთი, თუმცა მაგ თემაზე მინდა გავიდე. ისიც საზოგადოებას მაინც ეს მე და სამნიზეს შორის კამათი კი არ მინდა მოასმენინო. აქედან გამომდინარეობს ჩემი სურვილი, რომ უფრო გლობალურად შევეცადოთ, დავინახოთ პრობლემა. Და გარდა მაგისა, გარდა იმისა, რომ პოლონეთი აი ამ სასამართლოსთან დაკავშირებით ვერ მოდის შესაბამისობაში ევროკომისიის მოთხოვნებთან, ამის გარდა არსებობს კიდე სხვა პრობლემები, რომელიც დაკავშირებულია პოლონეთის გადაწყვეტილებასთან, თქვათ, იუსტიციის მინისტრის განცხადებებთან, საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებებთან, რომ პოლონეთის კანონები აღიაროს უფრო უპირველესად, უპირატესად ევრო კანონებთან შედარებით. Და ამის გამო $35 მილიარდი არსებობს პოსტკოვიდური რეაბილიტაციის თანხა ევროკავშირის, რომელიც პოლონეთს ეკუთვნის. Და წდომა $35 მილიარდზე არის შეზღუდული. Იმის გამო, რომ პოლონეთმა თქვა, რომ იგი არ შეცვლის მის გადაწყვეტილებას კონკრეტულად სასამართლოში ზედამხედველობის ფუნქციის მქონე სტრუქტურის შექმნასთან დაკავშირებით. Შეცვალა. Ანუ ამით იმის თქმა გინდათ, რომ მსგავს პრეცედენტებს. Მსგავს პრეცედენტებს. Აქ სხვა ქვეყანაშიც ადგილი, ამის მაგალითად. Გაცილებით უფრო მძიმე პრეცედენტს აქ ადგილი და არც ერთს. Ძალიან დიდი დაპირისპირება პოლონეთის სეიმშიც. Სენატი არის ოპოზიციის, სეიმი არის მართველი პარტიის. Აქ არის დაპირისპირება საკმაოდ სერიოზული, მით უმეტეს ახლა არჩევნები მოდის, ტუსკის პარტია და კაჩინსკის პარტია ერთმანეთთან ძალიან დაპირისპირებულია და 27% იმას აქვს რეიტინგი, თქვათ 30, ცოტა მეტი ამას. Მიუხედავად ამისა, არავის, არც ერთ პოლონელ კანონმდებელს არ მოსულია აზრად, რომ ეს თემა ამ თემასთან დაკავშირებით შექმნას კომისია, ანუ ქვეყანა დააზიანოს. ამეთი მიუთუმეთ. თქვენ ქვეყნის დაზიანებად იღებთ კომისია თუ შეიქმნება? რაშია ეს საქმე? იქ თუ რაღაც ფაქტების გამოძიებას შეეცდება ეს კომისია? არა, არა, ფაქტები თუ არსებობს, უნდა მოგვაწოდონ ეს ფაქტები, ხო? თუ ეს ფაქტები არსებობს ამათმა ადამიანებმა, ვინც ლამობენ კომისიის შექმნას, ხომ ვიცით, რომ ეს გამოყენება უნდათ ამისი თავის პოლიტიკური მისწრაფებები დან გამომდინარე, პოლიტიკური კონიუნქტურიდან გამომდინარე და არა იქიდან გამომდინარე, რომ თქვათ, ეჭვის ქვეშ დააყენონ, ჩერხო, რატო არც ერთი არ ლაპარაკობს იმას, რომ ყველა რეიტინგით, არ ვიცი, გრძელი ჩამონათვალია რეიტინგების შემქმნელი, კომპეტენტური ორგანიზაციების რეიტინგები არსებობს, სადაც საქართველოს მართსაჯულებაზე აქვს საკმაოდ მაღალი ქულები მინიჭებული, იმდენად, რომ ევროკავშირის სისტემაშიც კი საქართველო არის მოწინავე პოზიციაში. ხო, მაგრამ ბატონო გია, მაინც მინდა კითხოთ, კითხვები მაინც არ აქვს, თქვათ, ქართულ ოცნებას თავ გულისხმობ, როდესაც საუბარია იმ მოსამართლებზე, უკვე ყმადაღებულია ეს თემაც, მაგრამ მაინც უნდა ვთქვა, იმიტომ რომ აი, როდესაც თქვენი ხელისუფლება მოვიდა სამართლიანობის აღდგენის, თქვათ, დევიზით, ამ უსამართლობაზე როდესაც იყო საუბარი, სწორედ ამ ადამიანების, ანუ რამდენიმე მათგანის არის ხსენება იყო ამას გულისხმობ, ეს ყმადაღებული თემა, ეს გირგვლიანი საქმე, მოლაშვილი თითქოს ბევრჯერ გვიხსენებია ეს მედიას, მაგრამ მაინც აქედან გამომდინარე ჩთება შეკითხვა, რომ რატომ უცხადებს ქართული ოცნება ასეთ ნდობას იმ მოსამართლებს, რომლებსაც ფაქტიურად გადაყვა წინა ხელისუფლება, იმიტომ რომ უსამართლობა, ადამიანების დასჯა, თვითონ ადეიშვილი ამბობდა, რომ სასამართლო პროკურატურის უკანა ეზო იყო, ხო, ერთ-ერთ ინტერვიუში თქვა. და ამის შემდეგ, როდესაც იგივე მოსამართლებზეა საუბარი, ამიტომ ჩთება კითხვა, რომ რატომ არსებობს ასეთი სანდობა მათ მიმართ. მესმის იქ რისი ახსნას თვლობდით, რომ თქვა, მათი პოლიტიკური ნიშნი გაძევება სისტემიდან 2012 წლის შემდეგ იყო მიუღებელი და ამაზე მაშინ ჩვენი არასამთავრობო სექტორიც მოგიწოდებდათ, რომ არ მომხდარიყო პოლიტიკური ნიშნით მათი გათავისუფლება.
როდის მაშინ მარტო მაგრამ ჩდება კითხვა ესეთი სანდოობით რატო სარგებლობენ რომ ვთქვათ გამოძიებას და ასე ვთქვათ რაღაც ფაქტების მოძიებასაც არ ინდომებს ხელისუფლება ისეთ ფაქტებ ეჭვს შეიტანდი რომ არა იმ სტრატეგიის პოზიტიური შედეგი რაც განვახორციელეთ თქვენ გახსოვთ 2015 წლამდე თუ არ ვცდები ნაციონალური მოძრაობის ხელმძღვანელობა იყო სასამართლოს იერარქიაში ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები იყვნენ საკონსტიტუციო სასამართლოში ნაციონალური მოძრაობა პრეზიდენტი იყო სააკაშვილი სულაც ადგილობრივი მართველობა მთლიანად ნაციონალობის იყო ისევე როგორც სამართალდამცავი სტრუქტურები და იყო სერიოზული ზეწოლა და სწორი ზეწოლა რეკომენდაციები რომ მოსამართლეები უნდა განთავისუფლდნენ ხელისუფლების გავლენისაგან და ამისათვის მათი მუდმივად დანიშნა იყო აუცილებელი და არავითარი სამწლიანი გამოსაცდელი ვადა რაც ჩვენ შემოვიტანეთ. ანუ ეს იქნებოდა მათი დამოუკიდებლობის მეტი გარანტი. ამაზე იყო ამბავი ატეხილი. Amaze იყო რომ როგორ თუ სამწლიანი გამოსაცდელი ვადა ეს სამი წელი რომ დამთავრდება ანუ ხელისუფლება თუ გადაწყვეტს დატოვოს ან მოხსნას გვარებზე კლანზე საერთოდ ლაპარაკი არ იყო იქამდე სანამ სასამართლომ სასებით სამართლიანად არ გაასამართლა ნაცმოძრაობის გარკვეული ლიდერები ეს ერთი საკითხი მეორე ჩვენ წინაშეც დილემა იდგა მოდი ვაღიაროთ რა რომ მოდიხარ გააქვს თუნება იმისა რომ აი როგორც პოლონეთში მოხდა ახალითად რომ შენი კადრები მოიყვანო შენი კადრებით დააკომპლექტო მაგრამ მეც თუნება გადავდეთ და გადავწყვიტეთ ვიაროთ იმ გზით რომ სტრასბურგის სასამართლოში საჩივრების რაოდენობა შემცირდეს 10-ჯერ თქვათ და შემცირდა თუ იყო თქვათ 6000 გახთა 1000 და თანაც შინაარსი შინაარსი სტრასბურგის მიმართვების აბსოლუტურად სხვა არის დღეს და სხვა იყო გუშინ პირობითა თუ ამბობ სააკაშვილის პერიოდზე მაშინ იყო ლაპარაკი წამების თემაზე მაშინ იყო ლაპარაკი სიცოცხლის უფლების ქონების უკანონო ჩარტვის თუმცა ითქვა ისიც რომ მაშინ ბევრი სარჩელი იყო იმიტომ რომ რუსეთის მხრიდან შედიოდა ბევრი სარჩელი 2008 წელს როგორ ადამიანებს კონკრეტული მაგალითი შემილია მოგიყვანოთ მე არ მინდა ემოციაზე შელობა ემოციაზე თქვენი მაყურებლის წამოყვანა მაგალითად, მაგრამ ადამიანს დაუჭირეს 14 წლის შვილი, რაღაც დააშავა, 10 წელი მიუსაჯეს, სტრასბურგში იჩივლა და სტრასბურგში რო იჩივლა, ამის მერე უთხრეს რომ გამოიტანე და დავანთავისუფლებთ. გამოიტანა და დაიჭირეს. დაიჭირეს მიუსაჯეს უვადო პატიმრობა. Და გარდაიცვალა ის კაცი ერთი წლის მერე დენის დარტყმით. აი ამ თემასთან და აი ამ თემებს რო ვიგონებთ ეს ერთეული არ არის. როგორ შეიძლება დღეს ილაპარაკო იმაზე რომ სასამართლო რომ სამცირება მოხდა მოთხი მოსამართლეს. მე ცალკეული გვარების ადვოკატობას ვერ დავიწყებ. ვამბობ ინსტიტუტზე ვლაპარაკობ. ინსტიტუტის დაზიანება შერყევა საქართველოს ინტერესებს არ შეესაბამება. თუ კი რაიმე მასალა არსებობს, რასაკვირველია ამ თემას საპარლამენტო კომისია კი არა პროკურატურა უნდა იძიებდეს. რაზეა ლაპარაკი? მაგრამ საუბარია რომ ღია წყაროში გაჟღერებულ ბრალდებებზეა საუბარი. სასამართლოს თემას ამის შერყევა ის რომ გამამართლებელი განაჩენები ბევრია, ის რომ რეიტინგები აქვს უმაღლესი და ევროკავშირის ბევრ ქვეყანას უსწრებს, გინდა კორუფციის თვალსაზრისით სად არის საქართველო? საქართველო არის მოწინავეთა შორის რეგიონში პირველ ადგილზე და არის ევროკავშირის სისტემაში გამორჩეული. უღრმესი მადლობა, უნდა დაგემშვიდობოთ, რადგან იუსტიციის მინისტრის პირდაპირი ჩართვა გვაქვს კიდევ წინ და რამდენიმე წუთი გადარჩა გადაცემის დასრულებამდე. გიორგი ვოლსკი, ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი, პასუხობდა ჩვენს კითხვებს.